ქართლის გუბერნატორი შოთარი ხუიაშვილი მარნეულის საზოგადოებრივი კოლეჯის სტუდენტებს შეხვდა. ახალგაზრდების ინიციატივით გამართულ შეხვედრაზე გუბერნატორმა სახელმწიფო ენის ცოდნის აუცილებლობაზე, პროფესიული განათლების მიღებისა და მოკლევადიანი გადამზადების სისტემის პერსპექტივაზე ისაუბრა. შეხვედრაზე იმყოფებოდა მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელი ზაურ ტაბატაძე, რომელმაც სტუდენტებს ახალგაზრდული მიმართულებით არსებული მუნიციპალური სერვისები და შესაძლებლობები გააცნო. ხარის გუბერნატორმა განათლების სისტემაში არსებულ სიახლეებზე და ისეთი პრიორიტეტული დარგების განვითარებაზე გაამახვილა ყურადღება, რომელსაც სახელმწიფო სრულად აფინანსებს და რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე დასაქმების მეტ შესაძლებლობას ქმნის. საზოგადოებრივი კოლეჯის ხელმძღვანელმა პირებმა სტუდენტებს კოლეჯის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა დაათვალიერებინეს და უახლესი გეგმების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. მე მინდა გულწრფელი მადლობა გადაუხადო მარნეულის საზოგადოებრივი კოლეჯის გოგონებს და ბიჭებს, ვინც განათლებას იღებენ, პროფესიულ განათლებას პირველ რიგში, მათ იმ ყურადღებისთვის და ინტერესისთვის ამ შეხვედრის მიმართ, რაც გამოიჩინეს ასევე კოლეჯის ხელმძღვანელობას, ჩვენ შვენიერი ბავშვები გავიცანით, ახალგაზრდები გავიცანით, რომლებიც ძალიან საჭირო პროფესიულ განათლებას იღებენ. დღევანდელ დღეს პროფესიული განათლების მიღება ბევრად მნიშვნელოვანია დასაქმების თვალსაზრისით. გაჯერებულია სხვა სამუშაო ადგილები დღევანდელ ბაზარზე, მოთხოვნის ბაზარზე და შესაბამისად პროფესიები, რომლებიც აუცილებლად აქტუალურია და რომელიც ხვალ ზეკ დიდად წადგება თვითონ ამ ახალგაზრდებს ცხოვრებაში დამკვიდრებისთვის, ზუსტად აი ეს კოლეჯი აძლევთ მას აი ამ საფუძვლებს და ამ განათლების პირველ შეიძლება ანბანის პირველ ნაბიჯებს გამენ აქ. შეხვედრა მიზნად ისახავდა ზოგადად პროფესიულ განათლების მიმართულებით, რას გეგმავს სახელმწიფო ქვემო ქართლის რეგიონში. შეხვედრაზე ასევე ჩვენმა სტუდენტმა გააკეთა პრეზენტაცია კოლეჯის შესახებ, იმ პროფესიების შესახებ, რომლის განხორციელებასაც გეგმავთ უახლოეს პერიოდში. რო გავიგეთ მის გუბერნატორის აზრი ჩვენ სწავლების შესახებ, სწავლის პროგრამების შესახებ, კითხები ქონდა, რა თქმა უნდა, ჩვენ სწავლებში რა შეიძლება დამატება, რა შეიძლება შეცვლა და გუბერნატორმაც თავისი აზრი გამოხატა ამის შესახებ. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ თამარისში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება მიმდინარეობს. სოფლის შიდა გზებზე ასფალტის საფარი იგება. სამუშაოები ადგილობრივი ბიუჯეტისა და რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ფინანსდება, რისთვისაც 368,980 ლარი დაიხარჯება. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული შეპესე ქცია ასრულებს. თამარისში იგება 7 ქუჩა, დაახლოებით არის 2 კილომეტრი ნახევარი გზის სიგრძე. აქ სამუშაოებს ასრულებს შეპესე ქცია. სამუშაოები დაიწყო 14 სექტემბერს და უნდა დასრულდეს 2 ნოემბერს. საერთო ღირებულება არის 368,900 ლარი. აქედან რეგ პროექტია 124,000 ლარი. დარჩენილი ნაწილი არის ადგილობრივი ბიუჯეტი. სოფელ თამარისში უკვე სრულდება, მოასფალტება. რამოდენიმე ქუჩაზე გერდება ასფალტი. და ერთკვირაში ალბათ მოჩენილი იქნება 3-4 ქუჩა. სოფელ თამარისში საჭიროება ყოველ სიტყვას, რომ ინფრასტრუქტურული სამუშაოები სოფელში მიმდინარეობდეს ისე, როგორც სოფელს უნდა და აია ეს დღეობით, რომ მაღაზე ზრუნავს, თავრობაც ზრუნავს და ხალხის ინტერესები გათვალისწინებულია. იგება სოფელ თამარისში, საერთოდ გათვალისწინებულია 7 გზა და ეს არის დავიწყეთ მე-7 ნომერ მე-7 გზა, რომლის სიგრძე არის 484 გზირი მეტრი, სიგანე 4 ნახევარი და სისქე 5 სანტიმეტრი. როგორც თამარისში მოსახლეობა აცხადებს, აქ ასფალტის საფარი არასოდეს ყოფილა. სოფელში გადაადგილების პრობლემა კი წლების მანძილზე არსებობდა. ამ ადგილზე არ ყოფილა ასფალტი და ეხლა ხალხის ყმა ყოფილია უკვე. ეხლა უფრო მშვენიერია, ეხლა გავლა გამოვლო, ასფალტია. ტალახში გლივას გადავდიოდით რა ფაქტიურად. ქანებიც ფუჭდებოდა და ყველაფერი, ეხლა სად ეხლა ასფალტზე რო გაივლი და სად კიდე დანგრეულ გზაზე რო გაივლი. ასფალტის საფარი თამარისში 7 ქუჩაზე დაიგება. საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება აქ მიმდინარე წლის ნოემბრის თვეში დასრულდება.
21 ოქტომბერს ქალაქ მარნეულში სპორტულ კომპლექს ატა ჰოლდინგში გაიმართა ქვემო ქართლის თასი 2018 კალათბურთში. შეჯიბრში მონაწილეობას იღებდნენ ვაჟთა და გოგონათა გუნდი მარნეულიდან და ქვემო ქართლის სხვა მუნიციპალიტეტებიდან. ფინალურ ბრძოლაში მარნეულის გოგონათა გუნდმა რუსთავის გუნდი დაამარცხა. ვაჟთა შორის პირველი ადგილი ასევე მარნეულის გუნდმა დაიკავა. აღნიშნული შეჯიბრი ჩატარდა 18 წლანდელებს შორის. ორგანიზატორების განცხადებით ტურნირი ყოველწლიურად ჩატარდება. Მინდა მივესალმოთ ამ წრეს საზოგადოებას. დღეს გახლავთ ქვემო ქართლის ჩემპიონატი კალათბურთში მონაწილეობენ ქვემო ქართლის გუნდები. მოსწავლე ახალგაზრდობას უსურვო წარმატებები, რამე თუ მასობრივი სპორტის განვითარება ეს აუცილებელი პირობა თითოეული მოქალაქის. მარნეულის მუნიციპალიტეტში გაიმართა ქვემო ქართლის პირველობა. ჩვენ მონაწილეობთ მარნეულის გოგონათა ჯგუფიდან. ძალიან გვიხარია, რომ გაიმართა ეს შეჯიბრი და იმედი გვაქვს, რომ კიდევ ბევრჯერ გაიმართება ასეთი ღონისძიებები. მე ვარ მარნეულის გუნდის წარმომადგენელი, მარნეულის პირველი გუნდის წარმომადგენელი. სულ მარნეულს სამი გუნდი ყავს. ძალიან კარგი ტურნირია, მინდა აღვნიშნო. ძალიან ბევრი მონაწილეა ჩამოსული, დაახლოებით 100 მოხალისე მდგომარეა. 24 გუნდია სულ გოგოებშიც და ბიჭებშიც.